bakacaklar da artık fazla var. En bu besin. Milyardır metri dolar ediyoruz. Ეგრე სათუთ რაღაცა უცნაურობა რომელიც ხდება აი კონკრეტულ მიმართებაში ჯერეთი დავიწყოთ იმით რომ ტექსტი არ ხმაურდება ვერავის ესე იგი აი ვერ მიეცა საშუალება რომ შეიხედოთ ამ ტექსტში ამ მემორანდუმის ტექსტში ტექსტი არის გასაიდუმლოებული და ეს კიდევ უფრო დადებულობას ესე იგი აი ამან უმატებს ამ თემ ამ საქმეს შეუძლებელია რაღაცა ესე იგი აი ესეთი ვთქვათ აი იგნორება გაუკეთო საზოგადოებას ქვეყანას და ამ დროს ესე იგი შენ მქონდეს რაღაცა ვთქვათ ლეგიტიმობა ესე იგი აი გააგრძელოს და აი ვთქვათ ჩათვალო რომ ესე იგი ეს ხელშეკრულება ძალაშია იმიტომ თავიდანვე სათუთ ეს ეწინააღმდეგება იმას თვითონ რასაც გვეუბნება ხელისუფლება რუსეთთან ჩვენ შეიძლება ძალიან დიდი სიფრთხილე ესე იგი უკვე დავინახეთ ერთხელ ესე იგი ეს გამყეთებელია ჩვენს ტერიტორიაზე და ეხლა ესე დროჯერ დავინახეთ ერთხელ კი ახლა აგვისტოში გაზაკუთრებით და მიუხედავად ყველაფერი ამისა ჩვენ ახლა ვდებთ ხელშეკრულებას ინტერაუსთან ისეთ ნაირს რომელიც პრაქტიკულად ესე სმის უკვე მთლიან სიტუაციას ენგურესის მართვასთან დაკავშირებით იყო აფხაზურ ქართული ერთობლივი ადმინისტრაცია ეხლა ხდება რუსულ ქართული კი ბატონო და ერთადერთი მოდელი თანამშრომლობის რომელიც იყო ესე ძალიან ესე მნიშვნელოვანი და უნდა გაგრძელებულიყო მაგრამ ეხლა ეს აბსოლუტურად მოისპო ანუ ის ფაქტორი რომელიც ესე იგი აი უნდა ყოფილიყო ქართულ აფხაზურ ურთიერთობების აღდგენაში დაარწმუნდეს მოსპობილია ვის ინტერესებშია და ვის აწყობს ის რომ აღარ შეებოდეს ასეთი თქვა ფაქტორები და ქართველებსა და აფხაზებს შორის თანამშრომლობა იყოს კიდევ უფრო გართულებული ეს კიდევ საუკეთ საკითხია მაგრამ აი ამ ხელშეკრულების საფუძველზე ჩვენ გვაქვს ახლა ორი მხარე რუსული და ქართული მხარე იქ რომელიც პრაქტიკულად ახლა თავის რეალურად თავისი რესურსებით და სიძლიერით გასაგებია რამხელა დისპროპორცია და რომ საჭიროებად ყოველთვის დაუყარებენ იმ რეჟიმს რომელიც მათ იქ აწყობთ მაგრამ ამით მოისმო საშუალება ის რომ ჩვენ სად აფხაზებს შორის იყო ყოფილიყო ახალი ეკონომიკური პროექტები წარმოდგენილი რომელიც ენგურგასის სიმფლარეს გასაგებია ვარდნილ ხესების აი ამ ესე გამუშავების შედეგად და რომელიც უზრუნველყოფა მოგებას მისცემდა როგორც აფხაზეთს ასევე საქართველოს და შეიძლება აი ამ კონფლიქტის შემოწმების ერთ-ერთი ფაქტორი ყოფილიყო ამის შესახებ ესე იგი მე მგონი ლაპარაკობდა ნიკო ორბელაშვილი და კი ბატონო და ესე იგი ჟურნალის დღეს ამას საუბარი ასე ტელევიზია და ასე მე მინდა ერთი გავაგრძელო ცოტა სხვა მხრიდან აი ახლა არ ცოტა ხნის წინ ამერიკასთან დაიდო ქარტია ჩვენ ვიცით და ამას დიდი აღთქმობა და ისტორიული დოკუმენტი და გადახსენებთ რომ ქარტიის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა რა არის სამთავრობო გადაწყვეტილების გამჭირვალეობა ესე იგი გადაწყვეტილებების გამჭირვალეობა რაც უნდა იყოს და აი ახლა როდესაც რატო არ გჯერა ჩვენ ხელისუფლების და აი რა გამოიწვიეს რომ ხალხ თანდათანობით ეკარგება და ეკარგება დაეკარგა და ეკარგება დობა დღეს აწერ ხელს ქარტიაზე და იღებ პასუხისგებლობას და ამავე დროს აი მემორანდუმი ფორმდება ისეთი რომელიც სასიცოცხლოდ აუცილებელია ქვეყნისთვის ეს არის აბსოლუტურად გაუჭირვალე როგორ იქნება გადაწყვეტილება მიღებული რა იყო წინ რა უსწრებდა რა საგუდება და სხვა ფაქტის წინაშე გაყენებენ უკვე არსებობს ესეთი მემორანდუმი და როგორ უნდა ვილაპარაკოთ და როგორ უნდა ქონდეს ჩვენ ის იმედი იმის იმედი რომ რაიმე დემოკრატიისაი და აი ამ ქარტიის რომელიმე მუხს შეძლებს და ეს ხელისუფლება არასრულებს ამიტომ ეხლა მე გართულება კი არა მაგრამ ვიღაცაზე კონკრეტულად რომ ეს ხელისუფლება არ იყოს ჩვენ ხედავთ უკვე და წმუნდებით რომ ეს ხელისუფლება არ არის ამ ქარტიის არცერთი მუხლის შემსრულებელი თავის მხრივ გასასწრებლობა ეს ხელისუფლება ვერ არის იმ აი რაიმე სასიკეთოს მომტანი ქვეყნისთვის და ამიტომ იცით ამიტომა ეს მოთხოვნა რომ წავიდეს და ეს ხელისუფლება მოვიდეს რომელსაც ექნება ხალხის ძობა შიგნითა ძობა და ეს გაგიტო მაყურებელმა გადაგვიხანა სხვა მიმართულებით მე ძალიან მაინტერესებს და ხდება ახლა ამერიკაში ამერიკაში რაც ხდება ის დადებული უკვე დადებულია ბიჭებს და ახლა პარადიმის ის რა მითხა გოგი კითხო და ქალბატონი აი ეპოქა დასრულდა ხომ მოდით ესე თქვა და ხო ვიბად რომ თქვა ეს რეჟიმი დღევანდელი ქართული არის ანარეკლი ანასხლეტი იმ განწყობისა რაც ცეცხლში სუფევდა ბოლო 7-8 წელი არის წავიდა ის ლოგიკით ესეც უნდა წავიდეს თუ კი აი თქვენ თავად ვგანეთ ბატონო გოგი რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ნებაყოფლობით იქმნებოდნენ რომ ობამას იდეების რეალიზაციის კონკრეტული გეგმები შეესრულებინათ ძალიან დიდია ჩემ და გასაკვირად სხვა ქვეყნებში ძალიან დიდი მოლოდინები აღმოჩნდა
აი ობამამ რაღაცნაირი იდეოლოგიური გავლენა ობამას იდეა გავლენა მოახდინა დასავლეთ ევროპაში რუსეთი დაშინებული არის ყველა ქვეყანაზე მოახდინა გავლენა აი ჩვენ საზოგადოებაზე მოახდინა თუ არა გავლენა დავიწყებ იმით რომ როდესაც ჩვენ საზოგადოებაში იყო გავრცელებული ისეთი აზრი რომ ჯობია ჩვენთვის რომ მაკრინმა გაიმარჯვეს ო იყო ეგეთი ეს ზუსტად მე მეცინებოდა ფაქტობს იცი რა ხო იმიტომ რომ რუსეთს ზუსტად ეგაც რუსეთს აწყობდა ისე ყოფილიყო ბუში, მე აწყობდა ესე იგი ყოფილიყო მაკეინი, რომ ასეთი ესე კონფრონტაციული ტონი და რიტორიკა და ესეთი ზედაპირული და ამავე დროს უშედეგო პოლიტიკა გაგრძელებულიყო. აი ზუსტად მაშინ აი ამ პოლიტიკის შედეგად რუსეთი თავის დივიდენდებს აღებულობდა და თავის სიძლიერეს მოკლედ ისევა კიდევ ზრდიდა. ეხლა ზუსტად ეშინიათ ობამას ადმინისტრაციის ხმედებისა. რა პოლიტიკას, რა ახალ პოლიტიკას შეთავაზეს საერთაშორისო ურთიერთობების სისტემას ბარაკ ობამა. როგორ შეცვლის ამ სისტემას? რადგან იქნება დამყარებული? რა გოგი, ბაბაძე, რა როგორ ცოტა და მინდა განვაზოგადო და მაყურებელმა კონკრეტულად რაღაცა მიიღოს. მოდ რობერსონის 15 პუნქტი რა იყო? წელი ევროპა ელოდა რაღაც საოცრებს. ვაჟი იგივე ლენინის კი გაოცებული იყო მოდ რობერსონის აი ამ პუნქტებზე. ხარის დაუჭირა და ასე აი ეგონათ რომ ამერიკიდან რაღაც იდეოლოგია შემოვიდოდა ვერი მუშაობა აი ისეთ ამერიკელების აი დამწყობა როგორ გადაიდება სხვა ქვეყნებზე ჩვენ ქვეყანას ჩვენ საზოგადოებას საერთოდ დაუკავშირდება ეს სოფლიოები და ეხალი ვერსალი და ასეთი მოდელი რომელიც შეიძლება საერთაშორისო და საკმაოდ წარმატებულად თავიდან იმუშავა რაღაც იმუშავა რაღაცები გააკეთა ჩვენ საზოგადოებას დაინექება ეს ბარაკ ობამას იდეოლოგიის რაღაცა ისეთი რომელიც გააუჯობესებს ძალიან ძიმე პროცესია ძალიან ძიმე იმიტომ ბარაკ ობამას იდეოლოგია იმუშავებს ის საზოგადოებებში და იმ ქვეყნებში სადაც არის რეალურად აღებული კონცი დემოკრატიზაცია და განახორციელებული დომინირება დომინირებს მე ეს სურვილი ყველაფერი განახლება მოდი ერთხელ სურვილი დომინირებს მაგრამ აქტივობა და აი ცოტა იცით მარათონული აქტივობა გვაკლია ხოლმე ქართულია დაბნეულია და ხანდაა არა დაღლილიც არის დაბნეულია მაგრამ არის დგება ხოლმე რაღაცნაირად არჩევანი იცით ეხლა მოდი ესე რაღაცა ვთქვა ყველ არსებობენ სოფლიოში ნაირნაირი ქვეყნები ეხლა ჩვენ მართლა არა ვართ ეხლა ნუ ჩვენი გულისთვის მართლა თავს არავინ არ მოიკლავს თუ თვითონ შიგნი არ იქნება სიტუაცია ესეთი ხო ამიტომ ესე იგი თქმა იმისა რომ მე ყოველთვის ვეუბნები ხოლმე ადამიანებს ადამიანების გადასაწყვეტია შეიძლება ადამიანებს შეგუებული არიან იმ სიტუაციას რაც არის კი ბატონო ამ ქვეყანაში ყოველთვის იქნება ეს შეცდომა 5%-მა ძალიან კარგად იცხოვროს, ხო? ერთმა 5-10%-მა იარსებოს, დანარჩენი შეიძლება დავიდეს ისე დონეზე, რომ ასე ნუ ტაჯიკეთში მაგალითად ძალიან ძიმე სიტუაცია ეკონომიური და ასეთი ქვეყანა იყო და იარსებო, ეხლა კი არ გაქრები ასე უცებ რაღაცა ნატინ დაჩება საქართველოსი და კატეგორიაში და კატეგორიაში გადახო და არავის აღარ ექნება შენს მიმართ არც მოლოდინი, არც რაღაცა სურვილი რომ შენ ქვეყანას და რამე კონტაქტები ქონდეს, რაღაცა რა დონეზეც არის აუცილებელი და ეს არის უკვე ხალხის არჩევანი. თუ ხალხი ამას ეგუება, კი ბატონო, მაგრამ არა მგონია, იცით ახლა ჩვენ მაინც რაღაცა სხვა პრეტენზიებიც აქვს როგორც ქვეყანას, როგორც ხალხს და მე არა მგონია, რომ ხალხი ამ სიტუაციაში ამბიციაც აქვს, ხო სხვა და ამიტომ ამას მარტო ამბიცია, კი არა, ამბიციას უნდა მოყვეს ქმედებები და მარტო ის კი არა, იცი მე არ მიყვარს მოლოდინი, რომ აბა გვიშველოს ოპოზიცია, გვიშველოს ამას, თვითონ ხალხმა ხედავთ აი ამერიკაში, რაღაცა ჯგუფები იქნება, რაღაცა გიმოსო, გავნაცვლდეთ რა შეასაქმე, რა ხდება ქვეყანაზე, რატო ეს კარგი, რატოა ეს ცუდი? რა გავაკეთოთ ამისთვის? ოჯახია, ხო, არ მომწონს თქვა ხელისუფლება. თითო ოჯახიდან ერთი კაცი, ორი კაცი მუდმივად იყოს სადღაც საგუშაგოზე, ასე თქვა. მიტინგია საკირო დამოწერეთ. აი რაღაც ასეთი მოსახლეობას. არის იმედ გაგებულია. ხადია, მაგრამ ადამიანები უნდა იყოს ეს აქტიური ადამიანები რომ ყველგან რაღაცა მოეფინა, ესე იგი თელ ქვეყანას და ყველგან არსებობს აი რაღაცა აი აი საყმენელი აი ასეთი მოძრაობისა. ამიტომ ეს არის ძალიან აი ზუსტად ეს არის რა თქვენ რო თქვით გოგი რომ სარკისებული ანარეკლი ბუშის ხელისუფლება ათ ხელისუფლება რომელიც მსგავს რიტორიკას ამითარებდა მოდის ობამას ხელისუფლება თუ ჩვენ გვინდა ჩავეწეროთ ამ სოფლიოს თქვათ ასე ვთქვათ ხერხულში კონგრესის გასი გასი ტიპის ხელისუფლება უნდა იყოს აქ. ეს არის. აქეთ განსხვავო, დიდიმალობა, დიდიმალობა ამ საინტერესო საუბრისათვის. მე მწდება გული რომ ბარიერი მოგვაძე, ხო მოკლე საინფორმაციო ანონსის შემდგომ, კოლაჟის პროფესორებს, კოლაჟის შემდგომ, ჩვენთან სტუდია ბარიერში. ძალიან უცნაური ის ყოლება, რეტროსპექტივა
ოპოზიციური სპექტრისა და რაცხავარია ნაცმოძრობის ახალგაზრული აქტივისტა. შევხედოთ, გავანალიზოთ მათი განწყობაც იგივეა თუ არა, როგორც ხელი ქალბატონობული, როგორც ხელი ბატონობული, ხელ ბრძანებს რომ ყველგან იცხება ყველაფერი, ეგრევე შეიძლება შეიცვალოს. უკეთესად ამაზე ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, არის ყველისაშვილის ესე თქვა ხელმძღვანელობით ჩატარებული დისკუსიაში შეხედეთ, მოგეწონებათ, მე მგონი ამ თემის გაგრძელება იქნება ფაქტობრივად, რას ველი და რას მივიღებ. დიდი მადლობა, რომ გისმენდით, კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.